მოგესალმებით, მე ვარ ლაშა ციკლაური, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის მესამე კურსის სტუდენტი, ვსწავლობ სოციოლოგიის ფაკულტეტზე. ჩემთვის რომ მეკითხათ, ვინ იქნებოდი რომ არა ლაშა ციკლაური, უპასუხებდი რომ ლაშა ციკლაური, რადგან ვფიქრობ, რომ ნებისმიერ შეუძლია გახდეს ის, ვინც სურს და ნებისმიერი მიზნის მისაღწევად საერთოდ არ არის სასწაულები საჭირო. ის თვითონ საინტერესო და ინოვაციური პროექტია, რადგან ის აერთიანებს შოპინგს, დასვენებას და გართობას. მერის არჩევნები, ვფიქრობ, საინტერესო გამოწვევაა, რადგან გონებრივი და ფიზიკური ძალების გაერთიანებას საჭიროებს. ვფიქრობ, ჩემი იდეებითა და ხედვებით შემიძლია ქალაქი კიდევ უფრო საინტერესო გავხადო, ამიტომ ენერგიის დაზოგვას არ ვაპირებ და ვფიქრობ, რომ ერთობლივი მუშაობით ის მცდელობა, რომ East Point-ი ქალაქი საუკეთესო ქალაქად იქცეს, წარმატებული აღმოჩნდება.